თავი მეცხრე. და მოუწოდა იესო 12 მათ მოწაფეთა თვისთა და მისცამათ ძალი და ხელმწიფებაი ყოველთა ზედა, ეშმაკთა და სენთა განკურნებაი. და წარავლინა იგინი ქადაგებად სასუფეველს საღვთისასა და განკურნებად უძლურთა. და რქვა მათ, ნუ რა რაი გაქონ გზასა ზედა, ნუცა კვერთხი, ნუცა ვაშკარანი, ნუცა პური, ნუცა ვეცხლი, ნუცა ორი სამოსელი გაქონ. და რომელსაც სახლსა შეხვიდეთ, მუნ დაადგერით და მიერ გამოვედით. და რავდენთ არა შეგიწყდარენ თქვენ, გამორაეხვიდოდით მიერ ქალაქით, მტვერი ფეხთა თქვენთაგან განიყარეთ საწამებელად მათდა. და გამორაევიდეს, მიმოვიდოდეს დაბნებს ამას და ახარებდეს და განკურნებდეს ნეულთა ყოველთა ადგილთა. ესმნეს ჰეროდეს მეოთხე მთავარსა ყოველნი იგი საქმენი, რომელნი მის მიერ იქმნებოდეს და განიზრახვიდა რამე თუ იტყოდეს ვინმე, ვითარმედ იოანე ნათლისმცემელი აღდგომილ ars კუდრეთით. ხოლო რომელნიმე იტყოდეს ელია გამოჩნდა და სხვანი იტყოდეს წინასწარმეტყველი ვინმე პირველთაგანი აღდგომილ ars. ხოლო ჰეროდე თქვა იოანეს მე თავი მოვკვეთე, ხოლო ესე ვინ ars, რომლისათვის ესე ვითარი მესმის, არა ვიცი და უნდა ხილვა იმისი. მოიქცეს მოციქულნი და უთხრეს იესოს რაოდენი ქნეს და წარიყვანა იგინი და განეშორა თვისაგან ადგილსა უდაბნოსა ქალაქისასა, რომელსაც რქვიან ბეთსაიდა. ხოლო ერმან მან აგრძნა და მისდევდეს მას და შეიმთხვინა იგინი და ეტყოდა მათ სასუფეველისათვის ღმრთისა და რაოდენთა უქმდა განკურნებაი განკურნებდა. დავით არ იწყო დღემან მიდრეკად, მოვიდეს 12 ნიგი და რქვეს მას. განუტევე ერი ესე, რაითა წარვიდნენ გარემო დაბნებსა და აგარაკებსა და დაადგრენ მუნ და პოვონ საზრდელი თავისა მათისა, რამე თუ აქა უდაბნოსა ადგილსა ვართ. ხოლო იესო რქვა მათ, თქვენ ეცით მაგას ჭამადი და მათ რქვეს მას, არა არ ჩვენთანა უფრო ის გარნა 5 ხვეზაი პური და 2 თევზი, გარნა თუ ჩვენ წარვიდე და უყიდოთ ყოველსა ამასერსა საზრდელი. რამე თუ იყვნენ კაცნი იგი ვითარ 500 ოდენ, რქვა იესო მოწაფეთა თვისთა. დასხით კაცები ესე პურის მტედ ერგასეული და მათ ყვეს ეგრე და დასხდეს ყოველიერი იგი. ხოლო თავადმა მოიღო 5  იგი პური და 2 თევზი და აღიხილნა თვალნი ზეცა და აკურთხნა იგინი და დამუსრა და მისცემდა მოწაფეთა რაითა დაუგონერსა მას. და ჭამეს და განძღეს ყოველნი და აღიღეს, რომელი იგი დაუშთა მათ ნამუსრევი 12 გოდორი. და იყო ლოცვასა მას მისცა თვისაგან, მისთანა იყვნენ მოწაფენი, კითხვიდეს მათ და რქვა, ვინ მგონიე მეერსა ამას და რა ითქვიან ჩემთვის ყოფად. ხოლო მათ მიუგეს და რქვეს, იოანე ნათლისმცემელი და სხვათა ელია და რომელნიმე იტყვიან წინასწარმეტყველი ვინმე პირველთაგანი აღდგომილ ars. ხოლო იესო რქვა მათ, თქვენ ვინ გონიე მე, მიუგო პეტრე და რქვა, ცხებული ღვთისაი. ხოლო თავადმა შეღრისხნა მათ და ამცნო, რაით არავის უთხრან ესე. და რქვა მათ, ვითარმე ჯერ არ ძისა კაცისაი ფრიად ვნებაი და შეურაცხყოფაი მოხუცებულთაგან და მღვდელმთავართა და მწიგნობართა და მოკლად და მესამესა დღეს აღდგომად. და იტყოდა ყოველთა მიმართ, რომელსა უნდეს შემოდგომა ჩემდა, უარყავ თავი თვისი და აღიღენ ჯვარი თვისი და მომდევდინ მე. რამე თუ რომელსა უნდეს განრინება სულისათვის ისაი, წარიწყმიდოს იგი. და რომელმან წარიწყმიდოს სულითვისი ჩემთვის, მან პოვოს იგი. რა ისარგებელ არს კაცისა, შეთუ იძინოს სოფელი ყოველი და თავითვისი წარიწყმიდოს გინა იზღვიოს. რომელსა სირცხვილი ელუჩნეს ჩემდა მომარდა სიტყვათა ჩემთა, ამას ზემანსა კაცისა მან არ წვინოს, ოდეს მოვიდეს დიდებითა თვისითა და მამისაითა და წმინდათა ანგელოსთა თანა. გეტყვი თქვენ, არიან ვინმე აქ ამ მდგომარეთაგანი, რომელთა არა იხილონ გემოის სიკვდილისაი, ვიდრემდე იხილონ სასופველი ღვთისაი. და იყო შემდგომად სიტყვათა მათ ვითარ 8 დღე და წარიყვანა იესო პეტრე და იაკობ და იოანე და აღვიდა მთასა ლოცვად.
და იყო ლოცვასა მას მისსა ხილვაი პირისა მისისა ეს სხვა და სამოსელი მისის პეტაკ და ელვარე. და ესერა ორნი კაცნი მისთანაც რახვიდეს, რომელნი იყვნენ მოსე და ელია, რომელნი გამოჩნდა დიდებითა და იტყოდეს განსვლას ამას მისსა, რომელი ეგულებოდა აღსრულებად იერუსალიმს. ხოლო პეტრე და მისთანანი დამძიმებული იყვნენ ძილითა, ხოლო განრა იღვიძეს იხილეს დიდება იმისი და ორნი კაცნი მისთანან მდგომარენი. და იყო განშორებასა მას მათსა მისგან, თქვა პეტრე იესოს, მოძღვარ, კეთილარ ჩვენ და აქა ყოფაი, და ვქნეთ აქა სამ ტალა ვარ, ერთი შენდა და ერთი მოსესა და ერთი ელიაისა, რამე თუ არა იცოდა, რა საიტყოდა. და ვითარცა ამას იტყოდა, ჰა ღრუბელი აგრილობდა მათ და შეეშინა მათ შესვლად ღრუბელსა მას. და ხმა იყო ღრუბლით გამო, ეს იარსზე ჩემი საყვარელი, ამისი ისმინეთ. და ესერა იყო ხმა იპოვა იესო მარტოი და მათ დაიდუმეს და არავის უთხრეს მათ დღეთა შინა, რომელი იგი იხილეს. და იყო მეორესა დღესა გარდამოსვლასა მათსა მიერ მთით მოეგებოდა მას ერი მრავალი. და ჰა კაცმან ვინმე ღაღატყოერსა მას შორის და თქვა, მოძღვარ, გევედრები შენ, მოიხილე ძესა ზედა ჩემსა, რამე თუ ესე ხოლო მარტოი მივის. და სულმან უკეთურმა შეიპყრის იგი და მეხსეულად ღაღატყვის და დააკვეთის იგი და პეროინ და ძნიად განეშორის მისგან და შემოსვრის იგი. და ვევედრე მოწაფეთა შენთა, რაითამცა განაშორეს იგი და ვერ შეუძლეს. ხოლო იესო მიუგო და რქვა, ჰოი ნათესავი ურწმუნოი და გულარძნილი, ვიდრემდე ვიყო თქვენთანა და თავს ვიდებდე თქვენსა, მომგვარეთ მიაქა ძე შენი. და ვიდრე იგი მოვიდოდა დააკვეთა იგი ეშმაკმან მან და აძრწოლებდა მას. შეერისხნა იესო სულსამას არაწმინდასა და განკურნა ყრმა იგი და მისცა მამასათვისა. და განუკვირდებოდა ყოველთა დიდებასა მას ზედა ღვთისასა და ყოველნი დაკვირვებული იყვნენ ყოველსა მას ზედა, რომელსა იქმოდა იესო, ხოლო იესო რქვა მოწაფეთათვისა. და ისხენი თქვენ სიტყვანი ესე ყურთა თქვენთა, რამე თუ ძეკაცისა იმიცემა და არს ხელთა კაცთასა. ხოლო იგინი უმეც არ იყვნენ სიტყვასა ამას ზედა და იყო დაფარულ მათგან, რაითა ვერ გულისხმა ჰყონ იგი. და ეშინოდა მათ კითხვად მისა სიტყვისა ამისთვის. შევიდა მათ და გულის სიტყვა იცა, ვინზი უდიდეს იყო შორის მათსა. ხოლო იესო იცნოდა გულის რახვანი მათნი და მოიყვანა ყრმაი და დაადგინა იგი წინაშე მათსა და რქვა მათ, რომელმა შეიწნაროს ესე ყრმაი სახელითა ჩემითა მე შემიწყნარა. და რომელმან მე შემიწყნაროს, შეიწნაროს მომავლინებელი ჩემი. ხოლო უმცირესი თქვენ ყოველთა შორის იგი არს დიდ. მიუგო იოანე და რქვა, მოძღვარ, ვიხილეთ ვინმე, რომელიც სახელითა შეინთა ეშმაკდა განასხმიდა და ჩვენ ვაყენებდით მას, რამე თუ არა შემოგვიდგეს ჩვენ. რქვა მას იესო, ნუ ვაყენებთ, რამე თუ რომელი არა არს ჩვენ და მტერ, იგი ჩვენ კერძო არს. და იყო აღსრულებას ამას დღეთა ამაღლებისა მისისათა და თავად მან დაამტკიცა პირითვის იახსვლად იერუსალიმ. და წარავლინა მოციქულნი წინაშე მისსა და იგინი წარვიდეს და შევიდეს დაბასა სამარიტელთასა, რაითა მორაიმე ომზადონ მას. და არა შეიწყნარეს იგინი, რამე თუ პირი მისი იყო მოსვლად იერუსალიმ. ვითარცა იხილეს მოწაფეთა მისთა იაკობ და იოანე თქვეს, უფალო, გნებავსა რაითა ვთქვათ და ცეცხლი გარდა მოხდეს ზეცით და ახოცნეს იგინი ვითარცა ელია ჰყო. მიექცა იესო და შეჰრისნა მათ და რქვა, არა იცით რომლის სასულისანი ხარ თქვენ, რამე თუ ძეკაცისაი არა მოვიდა წარწმენდად სულსა კაცთასა, არამედ ცხოვრებად და წარვიდეს სხვასა დაბასა. და იყოს ლასამას მათსა, გზასა ზედა რქვა ვინმე მას, მიგდევდეს შენ ვიდრეცა მიხვალ. რქვა მას იესო, მელთახრელი უჩდა ფრინველთა ცისთათა საყოფელი, ხოლო ძესა კაცისას არა აქვს, სადა თავი მიიდრიგოს. ხოლო სხვასა რქვა, შენ მომდევდი მე, და მან რქვა, უფალო მიბრძანე მე პირველად მისვლად და დაფლად მამისა ჩემისა. რქვა მას იესო,
აცადენ მკვდარნი დაფლა თვისთან მკვდართან, ხოლო შენ წარვედ და მიმოსდევ სასუფეველი ღვთისაი. თქვამას სხვამან, მეცა მიგდებდი შენ უფალო, ხოლო პირველად მიბრძანე მეჯმნა ისახლეულთა ჩემთაგან. თქვამას იესო, არავინ დადვის ხელი საქმნელსა და ხედავენ იგი გარეშე უკუნ და წარმართებულ არ სასუფეველსა ღვთისასა.